ეს ისე სხვათა შორის ეს რო ავიღოთ ცოტა ისე აპოლონური და დიონისური თრობა გაბრუება, ხო? ეგ მართლა ორად იყოფა რა, იმიტომ რომ აპოლონისებრი გაბრუება რა არის? ეგ არის ხილვა, ეგ არის სიზმარი, მოხვდებით? და რაღაცა ისეთი რა, 7 თითქოს. დიონისური გაბრუება რა არის? დიონისური გაბრუება არის ინტოქსიკაცია, რომელიც შენს შეგრძნებებს და სენსებს უფრო გიმდიდრებს, ხო ხვდები? მაგალითად, რა არის დიონისური ინტოქსიკაცია? ის რაც გადებილებს. რითაც შენი სენსები, შენი გამოცდილებები იხშობა. და ეგ ბევრი რამე შეიძლება იყოს, მათ შორის მარიხუანა, ვიღაცისთვის ღვინოც. Ну, მოკლედ რა, ანუ ნეგატიური ინტოქსიკაცია არის ის, რომელიც შენს შეგრძნებებს ახშობს. ზოგი რამე ისეთი რაც ყველა ადამიანში ახშობს მაგას და ეგ მდაბიო რამე არის, იმიტომ რომ მაგით სულს კლავ და ზოგი ისეთი რამე არის, რაც პირიქით შენს შეგრძნებებს და სენსებს ამდიდრებს, ხო? ღვინოც მსგავსი რამ არის, ბევრ ადამიანში ღვინო, რა თქმა უნდა, დოზირებულად როცა არის, პირიქით, ანუ განწყობას ამაღლებს ცხოვრების ხალის და ხარისხს და არა ის რომ გზღუდავს და რაღაცა ეგეთი რა. მაგიტო არის რა, ნარკომანების უმეტესობა რო ავიღოთ, ეგენი რასაც იღებენ რა არის, ну რაღაცა დამამშვიდებლები რაღაცნაირი, ხო? მაგიტომაც არის ეგ ხალხი ეგეთი ჩარეცხილი რა, მათ შორის მენტალურადაც და ყველანაირად. და ეგ რაღაცნაირი მივიწყებული არის რა, ეგეთი ხედვა ინტოქსიკაციის. რისთვის არის, რატომ არის და ასე შემდეგ. უფროსი $5 გამარჯობა ნიკო, მაინტერესებს ტრანსგენდერს თუ ბიზნესი აქვს, ბიზნეს ტრანსი გამოდის თუ ტრანს ბიზნეს ვუმენი. მადლობა სუპერჩატისთვის. ტრანს თუ აქვს ბიზნესი რა გამოდის? Ну, ყველაზე კარგ შემთხვევაში არ ვიცი, OnlyFans მოდელი, ხო, იმიტომ რომ სხვა რა ბიზნესი. მადლობა ესეთი საინტერესო და რელევანტური კითხვისთვის უფროსო. რანაირად გაცივდა ყავა, ანუ 10 წუთი არც არის გასული და უკვე ცივი არის გაყინული. ხოდა, ჩემი აზრით აიგრე რომ შევადაროთ მარიხუანა და ღვინო და ისე ობიექტურადაც რომ დავაკვირდეთ, ღვინო ბევრად უკეთესი ინტოქსიკაცია არის, როდესაც ლიმიტირებულად იღებ, ალბათ. Ну, საუბრობ აი პირადი გამოცდილებით რა, ვიდრე მარიხუანა, იმიტომ რომ ღვინო თუ სწორად მიიღე, სწორი რაოდენობა, რამდენი ჭიქა იქნება და ასე შემდეგ, მართლა აქვს ღვინოს თვისება, რომ აი ეს შეგრძნებები და რამე გაგიმდიდროს უფრო, რაც კარგი არის, ხო ხვდები? ეგ არის დიონისური ინტოქსიკაცია. სხვათა შორის დიონისე არის გამოსახული, თუ გაგიგიათ ეგეთი ნაქალაქარი ძალისში, რომელიც თარიღდება მეორე საუკუნით, სადაც იყო არის ეხლაც დღემდე დიდი აბანო, სადაც გამოსახული არის დიონისე, ხვდებით? ეგ იმას ნიშნავს, რომ მეორე საუკუნეში უკვე ძალიან სერიოზული ის ჰქონდა საქართველოში. როგორ თქვა? განვითარება, იმიტომ რომ მანდასევე აღმოჩენილი არის ტყვის მილები ძალისის დასახლებაში, ნაქალაქარში. და ნუ მოკლედ რა აღარ რა? რაც მაგ პერიოდში სხვაგან იშვიათობა იყო რა, ეგეთი დახვეწილი აბანო, ეგეთი დახვეწილი გაყვანილობა იქ, ტუალეტები, მილები, ხო ხვდებით? ეგ პინაკლი იყო იმ დროს დასავლური ცივილიზაციის და ეგ საქართველოში იყო. რო რამე და მანდაც არის დიონისე გამოსახული დღემდე თუ მიხვალთ და ნახავთ რა. და ეგ კარგი რამ არის რა, ქართველები თუ გავამახვილებთ ყურადღებას აი ამ დიონისური ინტოქსიკაციის ტრადიციაზე, ხო ხვდები? იმიტომ რომ მიზეზი არის რა, ანუ ღვინო ესეთი პოპულარული რატომაც არის საქართველოში და ეგ მიზეზი ნამდვილად არ არის ის, რომ უბრალოდ მიწა არის, სადაც ყურძენი იზრდება და ფული გავაკეთოთ, ხო ხვდებით? არანაირად ეგ არავინ არ იფიქროთ წამით. ხო და ნუ გვაქვს რა მიზეზი, რატომაც ამდენი ხანია საქართველოში
ასეთი დიონისური ინტოქსიკაციის ფორმა არსებობს, მაგრამ ვიმეორებ, თუ ზედმეტად ბევრი ღვინო დალიე, ან თუ უბრალოდ შენი არ არის ღვინო ხდება რა, ეგრე რაღაცა გენეტიკური იმითი ვარიაციით დაიბადე, მერე რა. მაგ შემთხვევაში თუ ღვინო შენზე ისე მოქმედებს, რომ პირიქით გიხშობს სულს და აი ამ შეგრძნებებს და უფრო გიცოტავებს გამოცდილებას, ეგ ცუდი არის და აი ეს არის გადასარევი ფილტრი. ამაზე მერეც ვისაუბროთ საღამომშვიდობის